როგორ მიმდინარეობს რუსეთის ბაზარზე ქართული ღვინის ექსპორტი და რას უკავშირდება რუსი ექსპერტების მიერ ქართული კომპანიების პროდუქციის დაწუნება. რუსეთის მთავარი სანიტარი გენადი ონიშენკო აცხადებს, რომ ემბარგოს მოხსნის შემდეგ ქართული ღვინის 19 სახეობა იქნა დაწუნებული. ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან დავითაშვილი ტევესამთან აცხადებს, რომ ექსპორტის პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს და ამ ეტაპზე რუსეთში 4.500.000 ბოტლზე მეტია გასული. მისი თქმით, რამდენიმე კომპანიის პროდუქცია მხოლოდ ტექნიკური მიზეზების გამო დაიწუნეს და მათ შესაძლებლობა აქვთ განმეორებითი ნიმუშები წარადგინონ. მისივე განმარტებით, ამჟამად საექსპორტო სერტიფიკატები 15 კომპანიაზეა გაცემული და წლის ბოლომდე სავარაუდოდ რუსეთის ბაზარზე კიდევ 6.000.000 ბოტლზე მეტი გავა. არის ბევრი ფაქტორი, რის გამოც შეიძლება პრობლემა აღმოჩნდეს ამ თუ იმ ნიმუშში. აქედან გამომდინარე, ეს შეიძლება იყოს შენახვის წესები, ეს შეიძლება იყოს ტემპერატურული კონტროლი, ტემპერატურის რეჟიმი და ასე შემდეგ. ჩემი პროგნოზი იყო, რომ 2-3 მილიონ ბოტს გავიტანდით რუსეთში ამ ზაფხულის განმავლობაში, თუმცა ის აგვისტო არ დასრულებულა და 4 მილიონზე მეტია. ანუ ჩვენ რაღაც საპროგნოზო მონაცემები მაინც მეტნაკლებად სუსტი გვაქვს, თუმცა გადაჭარბებით ვასრულებთ ამ გეგმას. ასკანელი ძმების დამფუძნებელი კიდევ ესამთან აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე კომპანიამ მოაგვარა ექსპორტთან დაკავშირებული პრობლემები და მათი პროდუქცია უკვე იყიდება მაღაზიათა ქსელებში. მისი თქმით, ექსპორტზე 9 დასახელების ღვინო და 100.000-მდე ბოთლია გასული.